რა თქმა უნდა, არის სხვადასხვა ტემპერამენტი. მაგალითად, ყველაზე მაგარი იყო ტუნისელი, აფრიკაში ვითამაშეთ, ტუნისში. იქ იყო, ეს ჩემი ქვეყანა იყო. ეს რო ჩავედი ტუნისში, თვითმფრინავიდან რო გამოვედი, იმან მფრინავმა მომიკიდა სიგარეტზე, ტრაპზე, ისა პაპიროსი და მივხვდი რომ ეს არის არაჩვეულებრივი. გინდოდათ რომ დარჩენილიყო. აი, ყველა გადასარევი ისა, ყველგან მთლიანად შეწეოდნენ მაყურებლები. რა საინტერესოა. ცოტა ისეთი ახალგაზრდული თუ საბავშო რაღაც ესეთ ფესტივალი იყო და ფაუსტი ქონდა წაღებული, თოჯინური სპექტაკლი იყო და ამიტომ ნუ აი ბავშვებიც იყვნენ და იყო აი ესეთი პირდაპირ არაბული რაღაც აი ქარვასლის სურნელი ქონდა ამას ყველაფერს. ბავშვებთან ერთად დედები, რა მოვიდნენ პაპიროს ეწევიან რა, ფორთოხლებს ცვლიან ჭამენ და აი ეგეთი ცოცხალი მაყურებელი, ეხ ყველაზე მეტად დამამახსოვრდა თქვენი მოგზაურობები. და ძალიან ის იყო. მიუხედავად იმისა, რომ სპექტაკლი ესეთი კამერული იყო. იქ ცოტა მერე თოჯი და მაკოცა ერთმანეთს ნუ რაღაცა სექსის მაგვარი ქონდა, გაორთქლდა. ისე გავიდნენ დედები და ბავშვები, რომ ვერც თავი ნახენ. და მოbrunდნენ ტაშ დასაკრავად. მართლა? მთავარია რომ მოbrunდნენ და ისე არ გაიქცნენ. ანუ გავიდნენ და დაბრუნდნენ. მომენტი რო იყო, აკრეს დედებმა შვილებს ხელი, გაიყვანე ბავშვებმა და მანახე, მანახე, გაიყვანე ცოტა შემოbrunდნენ მე. ძალიან აი არაჩვეულებრივი მართლა ისეთი აი მოძრავი იყო დარბაზი, მიუხედავად იმისა, რომ არ იყო ხმაური და არ იყო ანუ ყურადღებით ისმენდნენ, ხო? ძალიან საინტერესო იყო.